ოპოზიცია არ უნდა შევიდეს პარლამენტში. ეგა პირველი. პოლის პატიმარი უნდა განთავისუფლდეს. ბენზინი რა ღირს ხო ისიც ბიჭო? ჩვენ სახელმწიფოში არა ვართ, ჩვენ ვართ მონები. როგორია გითხრათ ეხლა? შესასვლელი და გამოსასვლელი ყველაფერი მაგათიცია. ერთი ამბობს მართალი ვართ, მეორე ამბობს მართალი ვართ, მაგრამ უნდა დასხდნენ მოლაპარაკებაზე და უნდა მორიგდნენ და უნდა შევიდნენ პარლამენტში. ოპოზიციამ უნდა დათმოს. იმიტომ რომ ჩემი აზრით შეიძლება რაღაცა შეცდომები აქვს მთავრობას, მაგრამ მაინც სწორი პოლიტიკით მიდის. უარ ყოფითოთ. უნდა შესულიყო. ლამბობს რომ არჩევნები იყო მეტნაკლებად სამართლიანი, ხო? შედი რა. შედა იმუშავე. ქუჩით გადაწყვეტილა როდისმე რაბე? მიმაჩნია ოპოზიცია უნდა შევიდეს პარლამენტში და უნდა იცხოვროს ნორმალურად. არჩევნები ჩატარდა და ხელმეორე არჩევნების დანიშვნა არ არის საჭირო. ჯობია რომ მორიგდნენ, მაგრამ არ ვიცი რა შევიდეს თუ არ ვერგეთო. არ უნდა შევიდეს. თუ გადაწყვეტეს ბოლომდე და ყველაფერში თავრობის პასუხისგებლობა არ ჯიგარი. რატომ? თავრობა არის პასუხისგებელი. იმიტომ არ უნდა მიყვანო მაგამ. რა უნდა მოხდეს, რომ ეს კრიზისი განმიმოხდეს ესე? ბატანდელი არჩევნები ჯიგარი. არ უნდა შევიდეს რა. აუცილებელია ოპოზიცია შევიდეს, აუცილებელია.